ნაციონალური მოძრაობის ყოფილ ოფისში თბილისის მერიამ საბავშვო ბაღი გახსნა. ჩუღურეთის რაიონში კიევის ქუჩაზე წლების წინ დახურულ 132 საბავშვო ბაღში სასწავლო პროცესი განახლდა. 132 ბაღში 130-მდე აღსაზრდელისთვის სამი ჯგუფი შეიქმნა. ბაღში თანამედროვე სტანდარტების შესაბამისი სარემონტო სამუშაოები ჩატარდა და შესაბამისი ინვენტარით აღიჭურვა. სარემონტო სამუშაოებზე 120,000 ლარი დაიხარჯა. თბილისის მერის განცხადებით მომდენო წლისთვის 10 ახალი საბავშვო ბაღი აშენდება. ქალაქის მასშტაბით კი 100-მდე ბაღში ჩატარდა სარემონტო სამუშაოები. გაუმჯობესდა პირობები და გაიხსნა დამატებითი ჯგუფები. ჩვენ მუშაობთ, რომ მაქსიმალურად აღვადგინოთ დახურული საბავშვო ბაღები, გავარემონტოთ და ჩვენი პატარებისთვის შევხვნათ უკეთესი პირობები და საერთო ჯამში ეს არ არის პირველი და არც ბოლო, რომელზეც ჩვენ მუშაობთ, მათ შორის მუშაობთ ახალი საბავშვო ბაღების მშენებლობაზე და თუ წელს 7 ბაღი ქონდა გათვალისწინებული მომდენო წლისთვის 10 ახალი საბავშვო ბაღი აშენდება ქალაქის ტერიტორიაზე, ისევე როგორც 100-მდე ბაღში ჩვენ ჩავატარეთ სარემონტო სამუშაოები, სადაც მოვაწესრიგეთ პირობები და დამატებით ჯგუფები გავხსნით. დახურული ბაღების აღდგენა არის ჩვენი ერთ-ერთი პრიორიტეტი. წლების განმავლობაში 50-მდე საბავშვო ბაღი დაიხურა და ჩვენ, ანუ ახალი ადმინისტრაცია, მერიის ახალი ადმინისტრაცია და სააგენტოს ახალი ადმინისტრაცია ერთობლივად ვახორციელებთ დახურული ბაღების დაბრუნებას და სააგენტო პროცესების განახლებას. როგორც თბილისის მერია შეაცხადებენ უახლოეს დღეებში, ისნის რაიონში მდებარე 119 საბავშვო ბაღის დახურული ფლიგელის გახსნა იგეგმება, რომელიც 300-მდე აღსაზრდელს მიიღებს.